გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს ჩვენი ლექცია ლექცია გვექნება თით რეალიზაციის შესახებ და როგორ უყურებს თითრალი თით რეალიზაციის საკითხს სიрმის ფსიქოლოგია მისის სხვადასხვა ממარტულებები რა კუთхиთი ხილავენ მას და რა მნიშვნელობა აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის, იმიტომ რომ ეს არის ა ითვლება, რომ თვითრეალიზებული ადამიანი ცხოვრების ხარესખી უფრო მაღალია ვიდრე ასე ვთქვათ. და რაში მდგომარეობს ეს? ამას ამ საკითხებს შევეხებით. ეხა განმარტება ავიღოთ, რომ વેბსტერის ლექსიკონის განმარტების თანახმად თვითრეალიზაცია ინდივიდის მირ საკუთარი ხასიათისა და პიროვნების პოტენციალის განხორციელება წარმოადგენს. ესე იგი, აქ იგულისხმება, რომ ა პოტენციალიც ახ ადამიანს ის მაქსიმალურად რეალიზაციას უკეთებს ამას. კოლესის ინგლისურ ელექტრიციკონის მიხედვით, რეალიზაცია საკუთარი პოტენციალის და უნარების განხორციელება. მაგალითად, ერთ-ერთმა идусмаром мац как вот шри парахам сва озат рутмецев бан да артсат витреализации საზოგადოება ლოსანჟელესში და ამ ვიтреаლიზაციის განსაზღვრავს როგორ მდგომარეობას რომლის დროსაც ადამიანის ხეულით გონებითა და სულით გძნობს და განიცditს რო ის ერთიანია ერთმერთთა параდიოტა ხომ მე გავნიხილავ ამ თვითრეალიზაციის იდეებს ეს თვითრეალიზაცია გარკვეულწილად იუნგის სიტყვებით იუნგის ტერმინოლოგია და ანალიზური ფსიქოლოგიის თვალსაზრისით რო განვიხილოთ არის არქეტიპული ის სხვადასხვა კულტურებშია მოცემული ინდუისში თვითრეალიზაცია ატმა ჯნანა ეს არის ჭეშმარიტი მეცოდნა რომელიც მატერიალურ ფენომენებთან იდენტიფიკაციისა და ილუზიის მიღმა. იდუშით რეალიზაცია, ათმა ჯნანა, ეს არის ჭეშმარიტი მსწოდნა, რომელიც მატერიალურ ფენომენებთან იდენტიფიკაციის და ილუზიის მიღმა. ის თვითებასთან და არა მსთან იდენტიფიცირებას გულისხმობს. ანუ ინდურ ტრადიციაში ორმესგანაც ხوادენ ერთი თაიბრივია მეორე ჩოლები მე და დანიშნულება არის რომ მემ უნდა ასე თქვა გამოავეძეს ეს თითება ეს სხვა მე უფრო თაიბრივი მე Shiva no is the tit realization mirtis ushvaloshetnoba tit realization არის mokshashi reincarnation-ის გათავისუფლების შესასვლელი კარიჯე ეს მაში მიიღწევა, როდესაც ასე ვთქვათ, კუდუსონში მიძინებული კოსმიური ენერგია, კუნდალინი გამოიღვიძებს და თავში გალაქტიკურ საჰაშრარას ჩაკრას მიაღწევს. ეს იგიოგა სისტემაში ეს განიხილება, როგორც ადამიანის აა ასე 요га არის კალშირი, ხтайბრიდან, ანუ რელიგია ეს ნიშნავს. აა ანუ კავშიрс და ეს განიხილება რომ აი კოსმიური ენერგია ჩვენს ხეულში არის გარკვეულ გუდუსონში და მათ ისინი გარკვეული ხერხებით ძირთან თვითი ვარჯიშებით და მედიტაციით როგორ მოიყვანონ ეს ასე ვთქვათ კოსმიური ენერგია გამოავიზონ და ჩაკრებს მიხედვით ასე ვთქვათ მიაღწიოს მან უმაღლეს შაკრას სადაც ადამიანს ეცხადება ხთაებ веданас миხედвит ღმერთი როგორც ساتchit ანანდა არის სრულყოფილი ყოვლის ცოდნა და ნეტარი ხოლო манифестиრებული სამყარო ანუ ჩვენი სამყარო არის შაქტი ი არის ენერგიის კოსმიური თამაში ეს ენერგია არის დროებითი ხოლო ღმერთი კი მარადიული ანუ რაიგულიسمება რო სულ გამოდმებით ხდება მატერიალურ სამყაროში საგნების ჩამოყალიბება და გაქროვა ჩამოყალიბება და გაქროვა એમ თამარძეს გავს მაგრამ ის ვინც ამას ქმნის ის ყოველთვის არსებობს შაქრი ღმერთის ენერგია ის მარადიულია მაგრამ მისი маниფესტირების ფორმები იცვლება ანუ მამაკაცური სად شيტანანდა ანუ ღმერთი მარადიულია ხოლო შაქტი ხალური და გამოდმებით იცვლება და დროებითია სად شيტანანდა მარადიულია ყველგან არსებულია და ამOi druzi imanenturia, magram formas moklebulia. Shakti, tuntsa manifestirdeba, magram gamoumjgavnebeli formit arseobs. Es satchinan andar njarats nishnas, uh, upo magles dgomareobas. Ya. Es nishnas sat arsebas, chit gonebas ananda netarebas. мерში ყופლას თუ უნივერსუმ ერთადგილას არსებობას წვერც ის სხვა ადგილას აღმოცენდება რადგან შაგდი თავის გამოუვლინებელ არამატერიალურ ფორმაში აგრძელებ მრადიულია ის რაც სამყაროს მუდმივქმნებას და ცვლებების მოტივაციას წარმოადგენს უბრალოდ პოეტური ენით კოსმიურ ცეკვას ანທამაშات იწოდება ინდურ ტრადიციაში еха йога системаში როგორია ეს ტიтრეალიზაცია როშენ ადამიანს შეუძლია 4 გზით მოახდინოს ასე თქვა ტიтრეალიზაცია ერთი არის карма йога, თცა ადამიანი თავის შემოქმედებისა დაქმედების ნაყოფს ღმერთს წيرავს, ამდროშომის ამ შუმის ნაყოფს აღარ ეჯაჭვება. და раджа йога სიქიკური კონტროლის კონტროლი, მედიტაცია, რომელიც მიზანია ამ კუნდალინის გამოგვიძება და საჩიტანანდას სამათხის მიღწევა. ჯნანა იოგა შემეცნების გზით ღმერთის ტოლმა, ეს არის განჯის ციგნი, არამედ ეს არ არის განჯის ციგნი, არამედ უშუალოდ ჭრეთის გზით მიიღწევა მისტერეებისა და ღმერთის ტოლმას გულისხმობს და ფხაქტი იოგა ეს არის სიყვარულის იოგა. ანუ როდესაც ჩვენ ასე ძველი თვისი კვახტეეს არის ქრისტიანული ამ სიყვარულის რელიგია. ეხა სხვა თან როგორ არის ეს ფილოსოფიაში და არისტოტელეს თქვიდა რომ ბედნიერება საკუთარი პოტენციალის მიღწევის გზით მიიღება. ინტელექია, ანუ ის რაც უკვე ჩადებულია იდეის სახეთ ის უნდა განხორციელდეს და ამისკენ უნდა მიისწრაფოდეს ადამიანი. ქრისტიანულ რელიგიაში თითრეალიზაციის განხდობის იდეა შეესაბამება თითრეალიზაცია ღმერთთან მიმსგავსების პროცესია, რომელიც სიკტილამდე გწელდება და ხელთუკნელი ნათლის ჭვრეტის საშუალებას იძლევა. ახლა იმისთვის, რომ თითრეალიზაცია განხორციელდეს, გავიაზროთ, რომ გავიაზროთ რა არის ნორმა. ჩვენ გვაქვს ნორმის 4 განვარდა. ერთი არის ნორმა არის და ასე თქვა როგორც ყველა საშუალო სტატისტიკური erteu თუ ყველა იქცევა ანგვარად ეს არის ნორმა თუ მე არ ვიქცევი ის როგორც ყველა იქცევა მაშინ ეს გადახრა. ამიტომ ნორმას გარკულცيلات აწესრიგებს კულტურა ნორმები და სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვა ნორმებია. მეორე ნორმა ანორმის ცნება არის ეს სიგმუნის ფსიქოლოგიამ შემოიტანა და ითხლება, რომ ნორმა იდეალური ფიქციაა. ეს ნიშნავს, რომ აბსოლუტურად იდეალურად ნორმალური არავინ არ არის. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რეალურ ცხოვრებაში ნორმალური არანორმალური-სგან ვერ გავარჩიოთ, ხო? მაგრამ თუ ჩავწდებით აი ამ ადამიანისქმედებს და თუ დავა დავაკვირდებით თუ რა განცდაებაა შეიძლება არანორმალურ ფსიქიკურ არანორმალურ ადამიანსა და ნორმალურ შორის ერთია რომ манифестиრებული ფორმით განცდაება არის მაგრამ სიგუნის ფსიქოლოგიის დასახურება რომ მან აღმოჩინა რომ ეს ყველა რეაქცია ეს ყველა პროცესი ნორმალურ ადამიანშიც არის. მესამე არის ეს არის რაც ბავშვებშიც არის, ნორმალური ის მოძილლესთვის ნორმალური არ არის. ამიტომ ნორმა არის ითვალისწინებს ასაკობრივ ასპექტს. ხო რო უძ დასული ადამიანო სუპერმარკეტში רוატევდეს და რო კითხო რატომ დედა დავcargarge და არ ვიცი საწავდე. არ იქნება ნორმალური ხო? მაგრამ თუ ეს ბავან, თუ ამას ბავშვიაკეთებს, მაშინ ჩვენ ახოს ნორმათ უთვლით. შემდეგი არის ნორმა როგორც სამედიცინო, ვიწრო სამედიცინო моделис გამოყენებით, როცა ჩვენ ნორმას ვთვლით, ნორマル მასში, როცა ადამიანს რამე ფსიქოპათოლოგიური ან სამედიცინო დარღვევა რა, გუძილობა რა, აა ამოვარმეცერება, კარგია, გონებ განწყობა ის კარგი, მაგრამ ნა, ეს არ ნიშნავს რა ადამიანის წესები ეს ეთ მე სამეცნიერო შემოწმების დროს ვერ ჩავწდებით იმას თუ რა دارღოა ადამიანს. გადა ერთ გამოკითხვით. თუმცა როცა დავადგენთ რომ ბოდვარ არის, ის არის, მაგრამ ბოდიティ სტრუქტურა ყველა ადამიანს აქვს. უბრალოდ ის ამი ზეგავლენის ქვეშ არიქცევა. ეს სიურნის ფსიქოლოგია, ფროიდმა, იუნგმა, ადლერმა კარგად დაგვანახეს რომ ადამიანი ნორმალური აა ასეთ კოდ პრო აა ყველა იმ ბოდვით რეაგირებს მოიცავს თავის თავში, უბრალოდ არავნაა. ამიტომ ფროიდი ამბობს, რომ ნორმალური ადამიანი, ფსიქიკურად ნორმალური ადამიანი არის ავანტყופי, რომელიც კარგად არის შეგუებული. ხოლო აა სიგიურათავან თოფი არის ნორმალური, რომელიც ვერ ეგუება სამყაროს ადაპტირებული არის. ეხა რა კრიტერიუმებით განსაზღვროთ, ესე იგი ნორმის ერთერთი თavari წარმართველი და განსაზღვრული არის ადაპტაციის უნარი. თუმცა, ადაპტირებული ხარ შენ გარეს სამყაროსთან, რამდენად ითვალისწინებ შენ რეალობას. нам реаловный принцип, что? Амитом дезадаптации аж აქვს თავისი критериუმები, რაც საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ, э, ადამიანი არის дезадаптациის მდგომარეობაში თუ არა. Первые - это психопатологиური დარღვევები, бодва თუ თუ გუნებ განწყობაა ძალიან დაქვითებული თუ ასე ვთქვათ სმენით ჰალუცინაციები აქვს ხო ჩვენ დეზადაპტაცია შეიძლება იყოს ნევროზის ფორმით და შეიძლება იყოს ფსიქოზის ფორმით ნევროზის ფორმის დროს ადამიანი გაურბის რეალობას რაღაცას აცნობიერებს რაღაცას ასე უარყოფს რაც აშკარა მაგრამ სიქოზის ძ roots-ის რეალობას ცვლის. ანუ ის რაც რეალობაში არ არის, ხედავს ან ესმის ან ინტერპრეტაციას ახდენს ბოდვის სახით, ბოლითი აზრების სახით, რომ მე დამდევენ ა განს ორგანიზაცია, რომელიც მე მერჩის რომ მე მაქვს საქართველოს ისნის უნარი და მაგრამ ხელს მიშლიან. და ასე შევლა, ხო? ანუ რაც რეალობაში არ არის, იმას ამატებს სლის რეალობას. ამიტომ ხდება შეუსაბამო და მასაც, როდესაც ის ხებს ხდება და ამ აზრებს აConfigSource ის იმ გზნობები რომ ის შეუსაბამოა რეალობას მოწყვეტილია. შემდეგი ავტოアგრესია, агрессия, დეადაპტაციის ფორმა, ჩვენ ვიცით, რომ კარგოoclა დაცვითი მექანიზმი დეპრესიების დროს ეს არის თავისთავადზე აგრესიის წარმოართვა რეალობასთან კონტაქტის დაკარგვა მეორე მესამე ესეთ კოდი ზოგადად კონტაქტი არ აქვს რეალობასთან ვერ ერყოვი დეზორიენტირებული ხარ საკუთარ თავში რეალობაში ადგილს იძროში დაoverlineმოში социальные самоувамо, то есть член верегуების საზოგადოებას, а ну, საზოგადოებისთვის мисаргენენაზე лапароскоп. الاخوة, განვიხილოთ, როგორ უყურებს ამას സിгმინს ფსიქოლოგია და فروйдმა, რომ მას, как сказать, первым на самом иколеас არაცნო მიერ სფერო მისი გენეტიკური ჰიპოთეზა იმაში მდგომარეობს რომ ადამიანი ავადდება იმიტომ რომ მის ფსიქოსექსუალური განვითარებაფერხდება გამოყო სტადიები ეს არის oraluri, analuri, phallosuri და sturdasuri genitaluri ამიტომ ის თლის ფროიდი ფსიქიკური არშლობები ბავშვი ფსიქოსექსუალურ განვითარებაში არსებული დარღვევებით იხსნება. ამ სექსუალური მოთხოვნილებების წარულს წარმოადგენს ფიზიკური შეღوعة. დროებითი ზეწოლა საერთენ ფსიქიკაზე რათა მიაღწიონ თავის მიზანს, დაგროვდეს სექსუალური ენერგიის, ანუ ლიბიდოს განვითარება და დაკმაყოფილებას. ბაუშის დის პერიოდში ძირითაд libido ანუ სექსუალური ენერგიის წყაროს გადადანაცვლება ხდება ორგანიზმით განსაზრული გზებითა და ფორმებით. ამ ძირითაд წყაროებს ხანاهرة ეროგენული ზონები შექმნენ. მაგალითად 18 წლამდე ბაკამდე ბაუშის ეროგენულ ზონას წარმოადგენს პირით უჩები და ენა. ამდროს ოვალური ზონა აღნიშნული ტოლების так мауvarphiле비스 ერთ ერთადერთი ორგანო больш арშეуздлия, чар марშეуздлия, ასე თქო, адგესთ ხო? ისიებს ამ პირი და ყველაზე სასაამო უნდას არის ამ დროს ყובה. ჩვილ ბარშიკიკური დაძაბვის განვითარ შეуздლია მხოლოდ ერთი გზით. ჯერწოვი, შემდგენში, შემდგომში კი კბელი და ღეჭვით. 18-თვის ასაკის შემდეგ ძირითადად ლიბიდოზური სექსუალური აქცენტიც ყarro ხდება ანალური ზონა, როცა ბავშვს უკვე სფიнкტერების ფობია არი აქვს და მას შეუძლია კონტროლის თავში შეეულა. რექტუმში დაგროვილი ფეკალური მასათა ზეწოლა ანალურ არეში განიცდება, როგორც უსიამოვნება, ხოლო მათი გამოდევნა განჭირტვასა და სიამოვნებას იწევს. მოგვიანებით ანალურ ფაზაში ფეკალური მასების შეკავება და დეფეკაციაზე კონტროლი განიცდება, როგორც სიამოვნება. სამი წლის ასაკისთვის ხო, აი ამ ასაკში თუ დაუშვათ შეფერხება მოხდა ადამიანს умიтарდება ასეთი გარკვეული ნიშან თუ ისებები, ખાસია თუბრივი, რომელიც ვლინდება იმით რომ მაგალითად თუ oral სტადიაზეა დაფიქსირებული ადამიანი, მას ਉਸს მას ესეთი хасиати умვითარება ესეთი დისპოზიცია ხასიათის რომელიც შეიძლება გამოვლინდეს დეპრესიაში დეპრესიას адმე უფრო მიდრეკილია რადგანაც თუმას შეერთა ცხოვრებაში უსიამოვნება და ناقლისის საფრთ ის უფრო მიდრეკილია დეპრესიის განვითარებისკენ თუ ის უსუსურია ზედეთად მაგრამ ბავშვიც ამ სტადიაში უსუსურია და ამунаა ჩამოს ერთადერთი რაც შეუძლია, უნდა ასე ვთქვათ э э მოითხოვოს ტირილის ფორმ. თოთ ანალუ სტადიაში მოხდა ეს ფიქსირება და მაგრამ ადამიანს უნდა タルება ხასეათის ისეთ თვისებები, რომელსაც სადო მაზოხისტურ ზეძახიან, ეს არის სიძუნძე, განსაკუთრებული სწრაფვა წესრიგისადმი, უკიდურეს ан перикит чучкви с адмет а роман შეიძლება ара марто физикул доназе галхорциолдес арамет гინების чуди ситყვების ас втк адмокенების формит хо индро ганавалвани массеби симболо а чучквис точеше набинзуре прамишвелоба хэлит ту енит машина ям აა თანასაკუთრებული მოკწოს ეს ამბავი მაშინ იქ ეჭვია იმას რომ შენ დაფიქსირებული ხარ ამ სტადიაზე ნუ მოს სამი წლის ასაკისთვის ეგრეთ წოდებული ფალოსური ანუ ფალური ფალიკური ფაზის ფაზა და აქ ლიბიდოს თავაღწაროს წარმოადგენს გენიტალიები, ბიჭებისთვის პენისი, გოგონებისთვის კლიტორი, ხოლო სექსუალური აღზნების დაყვა ყofileვა განვითარхта ხდება инфантильная мастурбация, свиси гениталеების თვალთვალით, вуаристული კომპონენტი, ან საკუთარი гениталеების, ასე ვთქვათ, ჩვენებით, რომელიც არის экзибиционизмის. Аграто мошардуგзит, уретральный კომპონენტი. Ак дидимნიშлованиჩევა объектан уртиერტობის ფაქტს. Психосексуаლური განვითარების თითეული ფაზა ამავე დროს объекტთან ურთიერთობის სპეციფიკური თავისებურებე მის ფაზა ნაკასიადება თავისებურებით. ნუ თ მოგალიტათ ਔრალურ სტადიაში ეს არის დედასთან ურთიერთობის ფაზა, სადაც დედა მომაფრის გამკეთებელი, მაგრამ უსუსური ხარო რა. აკוקე ისეთი ურთიერთობა ავტორიტეტთან, სადაც ბავშვი ფიქრობს დავარგვიო, დავარგვიო ანა სტადიაში. აი გავაკეთო კოთანში თუ არ გავაკეთო რა ექნება თუ გავაკეთებ და დავმორჩილები რა იქ რა რა ექნება რა რეაქცია ექნება დედოს თუ არ დავმორჩილები და cgu ਤੇ და ეს რაღაცები ვითარდება ეხლა ხო ფალოსურის დროს ძირითადად ეს პაიკრობის მეტოქეობის სტადიია სადაც შეიძლება ჯიბრები შემშობა ძიჭი თუ ხარ მამას დედა თუ არის დედოს გოგონა თუ არის დედას ახი გენიტალური პიროვნება რა არის ფროიდის მიხედვით, რომელიც უკვე რეალისდა ზრდასრულ ასაკს მიაღწია. გენიტალურ პიროვნებას ახასიათებს შემდეგი თვისებები: ის მას პოტენციაკ შემოქმედებითი ყველა სფეროში, რასაც ის სკილს კიდებს, წარმატებას აღწევს. იგი ადაპტირებულია გარემოსთან და სოციალურია, ანუ სოციალურად დასრულილი და ამის გამო არის თანджеვა. ის არის გამბედავი, ფალიკური ხასიათისტის დამახასიათებელი უუსვენრობის და ამპარტავნების გარეში. ის კმაყოფილია საკუთარი თავით, ფალიკური ხასიათისტის დამახასიათებელი, თენმაღლობის, უსაფუძვლო, თავდაჯერებულობის და ამპარტავნების გარეში. მათი სიყვარული ჰეტეროსექსუალურია, oralური ხასიათისტის დამახასიათებელი მშფოთვარმ, შიერი მომთხოვნლობისა და დამოკიდებულების გარშე, ის ბეჯითია და გატაცებით და ნაკუფიერად და ეფექტიანად შრომობს, analური ხასიათისტის დამახასიათებელი კომპულსიურობის და მეტოქეობის პაიკროპის გარშეე. აა ისალტრუისტურია და კეთილი ანალიური ხასიათისთვის დამახასიათებელი ავანტყופური წმინდა ნობის გარშე გენდენტალური ხასიათი კომპენტენტურია ინსტინქტური დაقمაყოფილების საქმეში სექსუალური და აგრესიული xsi კმაყოფილების თავი სექსუალურ ნნობებს რო კონფლიქტში არ შედესაც სოციალურ მიღებულ სტანდარტებთან ან კულტურასთან ან სხვა ადამიანებთან და ასე ეს ცelvება агреსიაზეც ის შემოქმედებითად იყენებს агрессивულ ენერგიას და ის არ გადაყავს სოციალურ агреსიაზე. იგი კარგად არის შეგუებული საზოგადოებასთან. იგი კარგი მოქალაქეა ანუ სოციალურად ადეკვატურია. აი ეს კლასიკური ფსიქოანალიზი ხო? კი განხილავს ნორმათქცევის პროცესს, მაგრამ აქ ადგილი არჩევა ამ რა ქვია ამ მოდელში პიროვნულის ზრდისთვის. შემდეგი არის ერი კერიქსონი, რომელსაც გამოყო სტადიები განვითარების, გააფართოა და ამას ფსიქოსოციალური, სექსუალური და ფსიქოსოციალური. პირველი ეტაპი არის იმედის, ნდობის ეტაპია, დობა-უნდობლობის, დაბადებიდან 18 წლამდე ვიტარდება. даак თავარი კითხwebView შემდეგი ბავ რომელსაც ბავში თავს უსვობს და სანდოათო არა ჩემი გარემო ვენდო თვაrai რა თუ დედა კარგად ფუნქციონირებს და ასრულებს თავის ძედობრივ ფუნქციას მაშინ ბავშ ექნება სანდოობის განცდა ანუ როგორც აი basic trust ეძახიან რა ნდობა სამყაროსად და ყველაზე დიდი საფრთხეობა, რომელსაც აღწევს ადამიანი და სიკეთე, ეს არის იმედია სტადიაზე. მეორე ეტაპია ავტონომია. ეს ისირცვდეს. ამ სადაც ბავშვი პირველ ნაბიჯებს გავს თავისი ავტონომიურობისკენ. შემდეგია აი ამ ამ სტადიაზე ეკითხებია, შეიძლება თვარო თვითონ გავაკეთო რაიმე თუ ყოველთვის იმედზე ვიყო. საფრთხეობა, რომელსაც ამ სტადიაზე ხაც ეს ადამიანები ეს არის დობა საკუთარი თავის მიმართ. მესამე ეტაპი ინიციატივად დანაშაულის. აი აქ ძირითადი კითხვა, როგორ როგორ არის კარგი ვართ თუ ცუდი. ძირითადესათნაობა, მიზანდასახულობა. და როले სწირჩევ ძირითადად, ხო, იდეალური. მეოთხე სტადია რა კომპეტენტურობა, პროდუქტიულობა ან არასრულფასოვნება. ფსიქოსოციალური კრიზისი ამ დროს ვლინდება იმაში, რომ რამდენად პროდუქტიულია ბავშიი სკოლაში. ციფრული კითხვებია, როგორ შეიძლება ვიყო კარგი. საფთნოება კომპეტენტურობა და საზოგადოებაში ის უკავშირდება ელემენტებს შრომის განაწილებასთან. მე ხუთი ეტაპი ერთგულება, პიროვნების იდენტობა, იდენტურობა, ნიდენტობა და როლური აღღება. ეს არის სადღაც 12-დან 18 წლამდე ამ სტადიაზე ბავშმა უნდა აერჩიოს თუ ვინ პროფესიულ იდენტობას ეალაპარაკება, სექსუალურს. ეს არ არის ხალხოთ ის, რომ ხო ახუნა არჩიოს ის თუ ვინ უნდა ვიყო პროფ როგორიც პროფესიონალი რომელ სფეროში ვიმუშაო, რა საზოგადებებას შევედუო კონდეს საქმარისი ხელფასი იმისთვის რომ დამოუკიდებელი ვიყოს ხ бизნთან და მეორე სექსუალური იდენტობა ეს არნიშნავს მოთო სექსუალური იდენტობაში რომ ხალი ვიქნები თუ კაცი არა როგორი კაცი მინდა ვიყო ან როგორი ხალლი ხო ამიტომ მე მჭირდება ხალის და კაცის იდეალი, რომელშიც მე ჩავჯდებია მოდელი. ამ სტადიაზეა ეთქვება, ვინ ვარ მე, საით მივდივარ. საფნობა ერთგულება. მე 6-ე ეტაპი სიყვარულის ინტიმურობა, როდესაც ადამიანი უკვე ოჯახს ქნის, ეს 19-დან 40-მდეა. მდირითა ਦੇ შეკითხები აქ უყوارვარ და გუნდი ვარ თუ არა პრავსთვარაx ხორების თანამგზავრი თუ ხოროკ მარტო სათნოება სიყარულია მეშვიდე ეტაპია ზრუნა გენერაციულობა და სტაგნაცია ამ დროს ადამიანი ຄმნის რაღაცა აკითხებია შემდეგი რაიმე ღირებულს შევქნით თუ არა თაში მიზის შექნა შემიძლია მერვე ეტაპი არის სიბძნის ეტაპი და არასკლეროზის როცა ადამიანი აჯამებს თელ თავის ხოვებას და ადგილი აქვს ეგოს ინტეგრალ ინტეგრირებას. თითქმის ყველა ვიცხოვრე და უშუალო ფასოვანი ცხოვრება დააზრე აქვს ის ცხოვრებას რადინიშვნელობა აქვს ადამიანს და ასე შემდეგ და საფნებარი სიბძნე. ამიტომ იო ის თुलिस ერიქსონი რომ ეს კლეროზი ხანაკი არ არის სიბერე არამედ სიბძნე. ახლა ადლერი. ადლერი გენეტიკისა და გარემო ფაქტორების გარდა მესამე ძალის არსებობას უშვებს. ამას შეიძლება მესამე ძალის ფსიქოლოგია ეწოდოს. რადგან ის ეს ფსიქოლოგია ხალხს უსვამს ადამიანის ფიდგანს გაზურის უნარს, დამინთვის განსხვავდება გარემოზე, გარემოზე მიმართული ბიჰევიორიზმისგან და ფსიქოანალიზისგან, რომელიც წარსულზეა ორიენტირებული. ანუ იმაზე თუ რა გვერგო და მივიღეთ წარსულიდან, როგორი ბავშობა გქონდა. რადგან ფსიქოანალიზი, კლასიკური ფსიქოანალიზი ეძებს объектур мизес в бавшобаше царсулში რათა ახსნას ადამიანის კცხევაწყოში ეხლა араスルფასონების კომპლექსი რომელიც გამოყვადლერმა შედგება იწევს მას ორგანოთა დეფექტი ამ ორგანოთა დეფექტი იგულიცხება ბავშვის ხეულის რომელიმე ნაწილის ან ორგანოს танда қолилияшедзенный дефекти ан миси арастребоба, хэлис твалис гулис манкис. э арза да მეორე არის, ეს არის მკაცრი გადაჭარბებული განებივრება და მკაცრი, მკაცრი შობს э ასე თქვა, конформист адамეანს, რომელსაც ინიციატივა არ აქვს, самогалити бауш, ხოლო ა მეორე, რასაც შოთ კაცრი არზა უსამართლო აღს და ეს არის რევოლუცია, ეს მე ამბობ. რასაც სურს ყველა ყველა ფერი დაანგრეოს, ის რაც ა ავტორიტეტს ეხება. ოჯახური კონსტელაცია შემდეგია, თუ რა ადგილი უჭירავს. ა ასე თქვა ბავშს, აი ამ ოჯახურ ა და პოზიცია უჭიરસ ოჯახში. ანუ უნცროსი ბავშვი შუა ხანაერ გულიშმობს. აა ობრგანებიურებულია შუათანა უფრო კარ პოზიციაში, იმიტომ რომ განებლობა სწავლობს უნცროსთან ურთიერთობას და მორჩილება სწავლობს უnextPropsთან ურთიერთობას. უnextPropsი არის პირველ პირველ პირმშო да, ак თავისი პოზიცია აქვს პირველია, მაგრამ ამ პირველობის დაკარგვის რეჟიმია. და იაკაკი არ ხდება კაცურ საწესო და დაამტკიცოს რომ კაცზე უკეთესია არ ჩამორჩება კაცს ხო აი ესეთი ხედვა აქვს ამიტომ ისქმნის მასკურინურ პროტესს რაცაც ეძახის და მამაკაცი ამ დროს პატრიარქალურ საზოგადოებაში გრძნობს რომ ის უპირატესია მაგრამ ამ უპირატესობის დაკარგვის ეშინია ეს ბაზისიც ზოლი ყავდა რა ისე ეშტეინი რევოლუციონერი ტროცკისტი რომელიც ყოლაფერში ეპაიქრებოდა არა არა ჯანსაღი მეტოქეობა ეს არ გულისხობს ყოლაფერი რაც ის ხალხი რომელსაც შე ყოლაფერში გეპაეკრებო იმასთან შეხორება ძნელია ხო მეუბარეც რო იყოს ერთგესია რა გვანეძებს, მე უკეთეს როתו, შე უკეთეს სიყვა. ახლა ინდივიდუაცია, ეს თვითრეალიზაციის ზნეობა იუნგთან. იუნგის ინდივიდუალიზაციის თვითკმადოობის პროცეს გულისხმობს ის აგრეთ წخورების მიზადიც არ. მისი მიზანია გახდეს ის, ვინც ინდივიდუში ვარ. ჯერ კიდევ არისტოტელეს უსაულდა ხასე იმას რომ ഓരോ കൺമിലബസ് თავისი განუმეორებელი בונה აქვს ხოლო סיסוסחריה מאוניקאלוრობის განხორციელებას ნიშნავს ამგurat ინდივიდუაცია მიმართულია უნიკალურობის განვითარებისა და განხორციელებისკე ი ગુליສົოს არამართო თავის თავად გახდომას არამედ თითრეალიზაციასაც ერთი ფხრივი იუნგი განიღილას ინდივიდუაციას როგორც ინტეგრაციის შინაგან სუბიექტუ მეორე ხრი ინტერპერსონალურ სხას탄 ურთიერთობის პროცენტი. სხას탄 ურთიერთობას მოკლებულ ადამიანს სულ ყופის მიღწერა მხოლოდ სულთან ურთიერთობით შეიძლება ხურა სული მეორე მხარეს გარაშე არ არსებობს სამბუჯუნგი, რასაც ყოველთვის პოულობენ შენში. ეგოსა და არაცნობიერი შინაგანი ფიგურებთან შეცვლილი ურთიერთობები ჩვენი სოციალურ რეალობის გარაშე ფიგურებთან ურთიერთობისას ურთიერთობებს შეესაბამება. ადამიანის რჩება სოციალურ არსებას, მაშინაც კი, როცა ისინი უფრო ინტეგრირებული და ინდივიდუალური ინდივიდუაციას მიღწევლები არიან. და საკუთარი ღირსების ძნობის შენერჩუნებასა და თვითდაკვირებასში ნაკლებად არის დამოკიდებული სხვაზე. თუმცა ტრანსფორმაციის შედეგად ადამიანის საკუთარ თავს შემოქმედებითად გამოხატავს. ის უფრო ენდობა თავის შინაგან ხმას. რომელიც მას ეუბნება მოქმედებს სწორად იმყოფები თავის თავთან თანხობაში თუ არა ინდივიდაციის პროცესი რომელიც იუნგისეული ფსიქოლოგის ცენტრალურ მიზანს და მოცანას წარმოადგენს 2500 წლის წინ ბერძენმა პოეტმა პინდარმა გამოხატა თავის ნო ლაპორში გახתי ის ვინც გარცინამდვილეში ბაში არადიფერენცირებული არაცნობიერით იმადგენა შემდეგ თანდათანობით იუძებს ნობიერი მემარში, მაგრამ ამ დროს ბავშვი ფსიქოლოგიურ სიმბიოზში არ ამარტო დედასთან, ამერ თელოჯახთან. არქეოს მაგალითები ბავშვსა და მშობლებს შორის ზგავსების, ზგავსი სიზმრებისა და კომპლექსების. ამიტომ ბავშვის ნეროზი მშობლების ნევროტოპქიავასა და ხორების სტილზე მიგვითითებს. შემდეგ ბავშვი გამოიყოფა ოჯახს, სკოლაში შეარულს დაწყება, პირველი ნაბიჯია ინდივიდუაციის გზაზე. შემდეგ ახალგაზრდობас მოყვებას დასულიასაკი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მეტამორფოზას ადგილი აქვს ეგრეთ წოდებული ცხოვრების შემოbrunების ანუ ცხოვრების გარდამავალ ეტაპებზე, რომელიც დაახლოებით იუნგის აზრით 40 წლის ასაკში ხდება. ის პრობლემები მოვალეობები და მოთხოვნილებები, რომელიც უგულ უგულებელ ყოფილი იყო ადრე, ამ დროს манифестиრდება. იუნგის თანახმად ინდივიдуаციის პროცესი იწყება ცხოვრების მეორე ნახევრის კრიზისის დაсаწრში და აქტიური ხდება ცხოვრების მეორე ნახევრის განმავლობაში. იმის შემდეგ რაც ჩვენ ეგო საბოლოოდ ყალიბდება და ადამიანი მეტნაკლებად ასრულებს საზოგადოების კოლექტიურ მოთხოვნებს, ანუ ყალიბდება პროფესიონალად და გნის ოჯახს. ამის შემდეგ იწყება ეს ინდივიдуаციის პროცესი უფრო უფრო проди ди дитхарискში ეს კონცეფცია განზოგადებულია და ეფუძნება იუნგის პირად გამოცდილებას, რომელიც მან აღწერა თავის მოგონებების სიგნის ერთ-ერთ თავში, არაცნობიერთან კონფრონტაცია. მაგრამ თუ ინდივიდუაციის იუნგისეულ განსაზღვრას დავეყნობილ და შესაბამისად იმას, როგორც ინდივიდუალური ყოფიერების ჩამოყალიბების და დიფერენცირების პროცესს განვიხილავთ, მაშინ ამ პროცესში ადრელულ ბავშვობაში ეგოს განვითარება და ახალგაზრდობაში იდენტობის ძიების პერიოდიც უნდა მოეაზროთ. იუნგისაზრეთ ინდივიდუალიზმის ბუნებრივი პროცესების ბლოკირება ხდება, როდესაც რაღაც მიზეზით და გამო ხელოვნურად ფერხდება პიროვნების განვითარება. ეს შეფერხება შესაძლებელია მოხდეს ჯანმრთელობისquela პერიოდსა და ფაზაში განცხოვებული მიზეზების გამო. მაგრამ უეჭველია, რომ ყველაზე დიდი საშišროება პიროვნების დიდოલોგის განვითარებას ადრეულ ბავშვობაში ემოკრებო. როდესაც ახალიცებისა და აკრძალების ბალანსი თლიანად დამოკიდებულია დედაზე და ბავში მთლიანად მის განკარგულებაში იმყოფება. იუგი საზეთ ფსიქოთერაპია მიზნ შეწონილია, რადგანაც პიროვნების განვითარება ხელოვნურად თერხდება ამ დროს. ამ დროს შეგენილი ურთიერთობების პატერნები ხშირად ზემოქმედებენ ინდივიდის თვითშეფასებაზე და ацқоში მის ადამიანურ ურთიერთობებში როგორც წესი აцқоში არსებული პრობლემების კვალი, ცხოვრების ადრინელ ფაზებში უნდა ვეძიოთ. ანალიზი მიზანი და დანიშნულება პაციენტის ამ ფაქტორების კომპენსაციის საშუალება მის წეს და დაეხმაროს ისეთი ურთიერთობების ჩამოყალიბებაში, რომელიც განვითარებისა და თვითრეალიზაციის პროცესს ხელშეწყობს. ондо ძალიან მნიშვნელოვანია ანალიტიკოსმა ყリエ არ შეウშავოს განვითარების პროცესს არსებობს საშიშროება რომ ანალიტიკოსი ჩაება თავისი პაციენტის ადრე გაყოლული ურთიერთობის ნევროტიულ პატერნებში რასაც არც თუ ისე ხშირად ხდებით არც თუ ისე ხშირად ხდებით ამ გარჭაობში აღმოჩდება ხოლმე ანალიტიკოსი ეგრეთ წოდებული ძინა ამდეგობის შემთხვევაში რომელსაც შფოთვა, სიხრგლის ზნობა უნდობლობა შოქს ამის გადასალახავად საჭიროა ანალიზი ზღუდილი პერიოდის გამოლობაში ნევროზული არადეკვატური დაცვის მექანიზმები და უარყოფითი გადატანა ნეგატიური ტრანსფერები გადამუშავდეს და ტრანსფორმირდეს მაგრამ როდესაც ინდივიდუალიზაციის პროცესში პაციენტი ახალ გამოცდილებას იძენს და ტრანსფორმაციის განცდის მაშინ ამაში ვლინდება ფსიქიკისის ძალა რომელიც არ ექვემდებარება ცნობიერების კონტროლს და რომელიც ჩვენში რაღაც უფრო დიდის მომასწავებელია. ინდივიუალიზმის დროს ფსიქიკურ მიზანი, ინტენცია განთლიანების რეალიზაციის ძიებაში ვლინდება. ეს მიზანი утоპიურა, იდეალად რჩება, რადგან სრულად ინდივიდუირებული ადამიანებს რეალურად ვერ ხდებიან. ინდივიუალიზაცია უფრო გულისმოს შეძლების დაგვარად ეგოსა და არაცნობიერ ძალებს შორის ცნობიერი ჰარმონიის მიღწევას, რომელიც თითოვიდან მომდინარეობს და ממართულია პიროვნების განვითარებაზე. ინდივიუაციის მიზანი მნიშვნელოვანია, როგორც იდეა. იუნგისტი სწორედ უფრო არსებითად მნიშვნელოვანი მიზნისკენ მიმავალი opus-ის რომა. სწორედ მასია ცხოვრების დანიშნულება. ქონების მეორე ნაწილი სულისა და თვითობის არქეტიპის ძემოკმედების ინდივიდუაციის მიღწევის პერიოდია ინდივიდუაციის გზაზე დადგომის შემდეგ მე აღარ არის პიროვნების ცენტრი იგი თვითობის მიმართ ისეთვე დამოკიდებულება შეა როგორც ჩვენი პლანეტა მის მიმართ ინდივიდუაცია გულისხმობს გარკვეულ მოგზაურობას შინაგან სამყაროში რომელიც იუნგი საძდ აღწერილია ჰომეროსის ოდისეაში ვირგულიუსის ნეაიდებში, დანტესთაიბრიულ კომედიაში, араცნობიერში მოგზაურობისას ადგილი აქვს ეგრეთ წოდებულ ენანტიოड्रोმიას, ანუ საწინააღმდეგოში დაბრუნებას. ჰერაკლიტეს მიხედვით, ამ დროს ზოგიერთი მენტალური პროცესი თავის საპენსპიროში, საპილისპირომ გონாரეობაში გადადის, თვითრეგულაციის მექანიზმის მეშვეობით. ეს პროცესი სიმბოლურად აღწერილიათაიბრიულ კომედიაში სად და და ვიგილიუსი ჯოჯოხედის უკიდურეს წერტს აღწევენ და შემდეგ ყვაიცხებენ საპირისპირო მიმართულებით 64-ისკენ მოძრაობას. ასე იყო იუნგ რა როს განიხილავს და ხედავს თვითრეალიზაციაში. ეხლა კარლ როჯერსი, ჰუმანიستური ფსიქოლოგიის თვალშახინო წარმომადგენელი, რომელიც შექმნელია კლიენტზე ცენტრირებული ფსიქოთერაპიული мидговेस თითრეალიზებულ ადამიანში ის გურიცხოს სრულად ფუნქციონირება პიროვნებას როჯერსისტვის პიროვნულის და გენეტიკური პოტენციური შესაძლებლობების რეალიზაციის ბუნებრივი პროცესს წარმოადგენს უპირველო სიყარულისა და ცხოვრების მიმღებლობის პროცესებში პიროვნებებში თითრეალიზაციის ტენდენცია იფურჩქნება და ცხოვრება უფრო ფართспектиის მატარებელი და გაცილებით მდიდარი ხდება ვიდრე შეზღუდული ბანალური ცხოვრება, რომელშიც უმრალესობა ცხოვრობთ. ამ პროცესში ჩართული ადამიანი უფრო სენსიტიური და მგრძნობიარე ხდება ცხოვრების როგორც საშიში და უარყოფითი, ასევე სასიამოვნო და დადებითი მხარეების მიმართ. რუტინული ცხოვრებისგან გასხორებით ამ დროს ადამიანი ცხოვრებისგან განისწრ უბრო დიტკივს, მაგრამ ამავე დროს უბრო დით სიამოვნებას და ზოგჯერ კი ნეტარი ექსტაზის მომენტებსაც კი паразиды циvarphiული უფრო განვითება და ამიტომ ასეთი ხალხი უფრო სავსე ცხოვრების ცხოვრობს და რაცქმის საკუთარი თავის ამ ნდობას ეს უკანასკნელი სანდო ინსტრუმენტია იმისთვის რომ ცხოვებას უფრო მომზადებული შეხვდე და უფრო ღრმად განიცადო ცოცხისოფერე კარლო ჯესი აგა აღწეს აია ადამიანებისთვისებო. ისინი უფრო ბედნიერები არიან და ცოცხლები და უფრო ღია და სენსიტიური ანდები არიან განცებისადმი. განცებისადმი ღიაობა ნიშნავს საკუთარი გრძნობების ფლობას, რაც გულისხმობს გრძნობებისა და ემოციების უშუალო განცდას აწყოში და აღდამშავებას. რომ გრძნობებიクセვის წარმრთველი უნდა იყოს. ანუ კლიენტმა გადაწყვეტილებ უნდა მიიღოს გრძნობებზე დაყრდნობით. და ადამიანე უნდა იყოს უფრო მოქნილი, ანუ განთავისუფლდეს ხორებისადმი რიგიდული დამოკიდებულებისგან, კერძოდ მისი პერსპექცია, აზრების და მოვლენების ინტერპრეტაცია აღარ უნდა იყოს რიგიდული. უნდა ისწავლოს საკუთარი თავის გახსნა, სხვათან მის გაზიარება. ანუ შეეძლოს გააცნობიეროს საკუთარი ემოციები, იკამათოს მათზე და გაუზიაროს სხვებს. შემდეგი არის პასუხისგებლობის აღება. პრობლემები გარკვე კი არ არის როჯერსის აზრით, თულ სახელმწიფოში, თულ ბუნებაში, არამედ ჩვენში. ამიტომ მათ გადაწყვეტაზე პასუხისგებლობა უნდა ავიღოთ ჩვენვე. კონგრუენტულობა გამოხატავს რეალურ ცნობიერ მეს და სოციალურ მე შორის დამთხვევის და მსგავსების ხარს, რაც გულისხმობს პიროვნების შინაგანი თამიმდერულობას და განსხვავებული ბუნების შორის ჰარმონიას. საერთო გულის მსგავს გულაღთილობას, როგორც საკუთარ თავის, ასევე სხვებისადმი. რეალური მეს ჩვენ ვწდები თვითდაკويرების შედეგად და ეს გამოიხატება სიტყვებში ვიცი ვინ ვარ. ეს ადამიანის განვითარების გარდამავალი ეტაპია, ის უფრო ძაცავია და ადაპტაციას ხელს უწყობს ვიდრე იდენტობის კრიზისი. საკუთარ თავის და სხვების მოọtყვება უნდა იქნეს გამორიცგული ამ დროს. გამოდმებით საკუთარეთ თავის აღმოჩენას ჯანსაღ პროცესს წარმოადგენს. ამიტომ აიდენტობა რაღაც გაყინული და სტრუქტურაში მოქცეა ისა რიგიდული ფორმაცია, ისა ფორმა კი არ არის, არამედ ეს ჩვენი მე არის, ჩვენ გამოდმებით პროცესში, ჩვენ პროცესი ვარ, და არა კომორეობა, ჩვენ მე ვარ, ულიცვლობა. ამიტომ როჯერსი ეძახის თვითრეალიზებულ ადამიანს სრულად ფუნქციონირებად არსება tls იგი საკუთარ თავს განიხილავს არა როგორც ფიქსირებული ობიექტი, არამედ როგორც იდეების, ხატების და გზნობების ნაკაც და მას აქ ესეთი განstdები კალ როჯერსი სრულად ფუნქციონირებადი პიროვნება არის კრეატიული, ისი მარტო თავის ტალანტებს კი არ ეყნობება, არამედ თელ ორგანიზმს რომელიც სიბზნის წყაროა ამ ადამიანებს სუბიექტური თავისუფლება აქვთ ისინი თვითონ ირჩევენ თავის ხორების გზას და ეგოებიან მოვლენებს რომელთა ცხოვრება მათ უპენებს და ამავე დროსパスულს აგებენ ყველა თავის გადაწყვეტილებას შემდეგი თვითრეალიზაციის შემოიტანა ეს ძნება ეს არის მასლო აブラჰამ მასლო ჰუმანიストური ფსიქოლოგიის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი მასლოს კრიპირამიდას ფასეულობების თუ ღირებულებების, სადაც ამაზე დაბლა არის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებები, შემდეგ მოდის უსაფრთხოების სტაბილურობის პროტექციის წესრიგი, სპორტისა და შეჩიშისგან თავისუფლების მოთხოვნილება. შემდეგ არის ჯგუფისადმი მიკუთვნების სიყვარული, ფიზიკური კონტაქტის სითქოს მოთხოვნილება, შემდეგ არის პატივისცემის, კომპეტენტურობის და მოუგiddedლობის агиарების და სტატუსის э, ასე ვთქვათ, მოთხოვნილება და ბოლოს არის მეტამოთხოვნილებები, რომელიც შეიძლება ის ჩნობის მოყარეობის, ჭეშმარიტების, სიკეთის, სამართლიანობის, შვენიერების, შემოქმედების, სრულყოფილების, სულიერ განხორციელების მოთხოვნილება. აი აქ მაჩორის განსხვავება ის არის, რომ მეტამოთხოვნილებები არ გვზდება, ისინი ციკლური ხასიათის არ არის, ხოლო შეთანხმებული მოთხოვნილება, ასე ვთქვათ, ბეზრდება, ციკლურია თუ ჩვენ წღურია და ვამობთ, თოღა ხა წალი მომცემ თელ სიცოცხლეს მიცემ, როგორც კი დავლა ეს ჩაიულს ავარგინდა. ხოლო მეტამოთხოვნილება არ არצდება, არჩი არჩერდება. თვითреаლიზებული ადამიანისთვისები. პირველი შედარებით თავისუფლები არიან ფსიქოლოგიური პრობლემებისგან. მეორე ახორცელებენ საკუთარ გენეტიკურ პოტენციურ შესაძლებლობას, ხდებიან რაც შეიძლება განხდარიყვი. რაც უნდა განხდარიყვი. მესამე, დაბალი მოთხოვნილებები შედარებით დაკმაყოფილებული აქვთ. მათი мотиваცია სილდება პირად ანგარებას, უფრო მეტად თვითреализации მოთხოვნილებებითაა გამპირობებული. შემდეგია რეალობასთან კონტაქტის ზუსტი და ფხიზელი და ნათელი ცნობიერებით აღიქონ ხალხს ანუ აღიქონ ისეთად და ისეთებად როგორიც არის ზინამდვილად შე ადამიანები იდეალიზაციას არ ახდენენ არც დევალუაციას ინტიმური მეგობრობისთვის გახსნილები არიან მეშვიდე აფასებენ სწვის პრივატულ ცხოვრებაზე და მარტოობას კომფორტულად ბუზნობენ თავს და იმ ხალხისგან განსხვავდები, მარტო და დარჩენის ეშინია. მარტოს, მარტობის კარგაცი танს. განკითხვას არ მიმართავენ. დემოკრატიულები არიან და ხალხის ექსპლუატაციას არ არ მიმართავენ. მათი იუმორის ზნობა აქვს, მაგრამ მათი იუმარი, იუმორი არ არის ხ ウェების დამცინებელი, დამამცირებელი არ აქვს ეს იუოლი. პიკური განცდაები აქვთ ხშირად ეს პიკური განცდაები როცა ადამიანს ეძალება რაღაც განსაკუთრებული ცნობიერების მდგომარეობაში გადადის, სადაც ის გრძნობს თავს რომ რაღაც დიდის, სრულყოფილის, ბუნებრივი ორგანული დაწილია. ისინი თავისუფლდნენ საქმიანობас უნგაროთ ისინი თავისუფლდნენ საქმიანობას უნგაროთ საქმის გამო და არა გამორჩენისა და სახელის გამო მოციცები თეპრომიენ ცხოვრებას მადლიერების გზნობით ფონდანურები არიან ფლექსიბილურები და კრეატიულები. ხელების კეთილდღობით არიან დაინტერესებულები. შედარებით დამოუკიდებლები არიან თავისი გარემოსსა და კულტურისგან. ისინი ირჩევენ უფრო საკუთარ ღირებულებებს, ვიდრე ავტომატურად დაიოლათი იღებენ საკუთარი კულტურის მოთხოვნილებებს. მათ упро საერთო აქვს სხვა კულტურის თეატრალიზებულ ხალხთან მის ზე საყოたり კულტურის არარეალიზებულ ხალხთან აი ეს არის მოკლედ თეატრალიზაციის შესახებ მადლობთ ყურადღებისთვის